თქვენში პაპი რომელია? საჩხერელი არ იქნება არც ეს შემთხვევაში. საჩხერლებს რას ერჩით? მოდი არ უნდა ლაპარაკო. და ბიჭიკო, შენ მოგიტყვი დედის. ესა მესა გადის ესა. მე გავედი. აპა კი. გაგახსენდათ? ერთხელ ეზოში ვთამაშობდით. ჩემი ბიძაშვილი ბექაც იქ იყო. ბოლოს მე, ჩემი ძმა და ბექა დავრჩით. ჩემმა ბიძაშვილმა რაღაც სისულელე წამოროშა. მოდი მე შორს გავიქცევი და ქვას თუ გამარტყავ. ბექა გაიქცა შორს. მე ქვა ვესროლე. გამოვარდა დედა, მამა, ბიძია, ბაბუა, ბებია, მეზობლები. იმ დღეს მე დავისაჯე. არ და ცხოვრებაში პირველად მივიღე გამოწვევა და ჰა. ვინ გაცალა? ნიჩურიტებს ვართ. გამარჯობა ბიჭებო, როგორ ხართ? გაგიმარჯოს. კარგად ვართ. ჩვენივრად. მადლობა თავად. მეც, რა ვიცი, შეძლების და გვარად. კეთილი იყოს კეთილების ფეხი დღეს განაცემაში. ძალიან კარგები თუ კეთილები? კეთილები. კარგების და კეთილების, ჩვენი კეთილებიც მაგრამ მაინც კეთილები. თქვენში პაპი რომელია? ეს მთავარია რუხი კარდინალი არ გვყავს და პაპი ხან ერთი ხან მეორე. იცი რა მაინტერესებს, საჩხერლებს რას ერჩით? რას ვერჩით? არ ვიცი, თუ ისინი გაიარე და ნახე. მე რას ვერჩი? მაგრამ თვითონ ერჩიან თავის თავს. არაფერს არ ვერჩით. იუმორის გარდა არაფერს. ჩვენ ეს სახასიათო იუმორი გვაქვს ეგეთი და ისე იცით ზოგადად საიდან მოდის ეს ისა დაპირისპირება. არა. ალბათ ვიღაცას მე სულ მახსოვს. ადრე და ჩამბები და აქ საერთოდ ვრცელდება ეგრე, როგორც შეიძლება ერთმა მერე მეორეს მოუყვა, ესე ეს არ სავარაუდოდ 1879 წლიდან, ჯიათ რო დაარსდა. იმიტომ რომ საჩხერელობა დიდი ალბათობით. იმ დღიდან არ ვიცით. პირველი წყარო არ ვიცით. ალბათ საჩხერის დაარსებული რო არის მარტო. შეიძლება მაგიტომ. ქათმის მადურობენ. ქათმის ფრთა თუ კურტუმო? კურტუმო გააშენებენ. ფრთა, ფრთა. ფრთა და ფრთის გადანახსნელიც გააჩნია ინდაური თუა მით უმეტეს ახლა ბარკალს გავს სიმხელა. ახალი ნაჭამი მოხდება. როგორ ფიქრობთ ის დრაკულა ჭიათურელია? საჩხერელი არ იქნება არც ეს შემთხვევაში. შესაძლებელი იყოს. ციხე სად იქნება? სუფთა ჰაერზე სად დადიხართ? თბილისში. ზემოთ აქ არის სუფთა ჰაერიც არ კი მინდა წამოდის და განახსენებ რომ ჩვეულებრივად ჩანს ყველაფერი. ზემოთ გეივაკებ თუ არა? სუფთა ჰაერის იქ აი სად? ხრეიჩი. ხრეიჩი კი, ხრეიჩი კი არა. ბატონო. ის შეხედო ზემოთ. მსოფელს ვახსენებ. რას გაურბიხართ? რას მე არ ვიცი, რას გაურბივართ? არ ვიცი. ხანდახან საკუთარ ფიქრებს ალბათ. კი. ვიცი, მოგვდევს ახლა იქ. პიროვნებებს არა ძირითადად რა ვიცი. პასუხისმგებლობებსაც არა. ხალხსაც რო ახალს კი, რო ახალს. მოდი ბიჭო, მოდი შენ დეს რა. მოდი არ უნდა ლაპარაკო. და ცელქი ბაჭია რას გაურბის გზაზე რომ მიდის? ისიც საკუთარ ფიქრებს ალბათ. ისე შეიძლება გაგრეჭინიებ რა. ე მაგრამ ახლა მგელი უნდა მე ვიდი და მომიწყოს. ახალ წელს უეჭველი მგელს გაურბის ფრალ მგელს. ფრალ მგელს. ფრალ. წელი ხო არ გაწუხებთ? არა ჯერ ახლა ცეც გააჩნია. 2025. კაი გამახსენე. პაჩქორიში მართლა ნაბუზარია? ბიჭო, ახლა რო გითხრა რომ არ ითქვა, არ ვიცი არ ქათ, იმიტომ რომ აგერ მეჯვარეები ვარ. პაჭკოვიჩი პერსონაჟი ნაბუზარია რა. ჩვენი ძმა და მეგობარი კაი ბიჭია კაცი. აი და შევ გვისფას. სიმთვრალეში რა არ მოგეთხოვებათ? არაფერი არ მეგეთხოვება. სიმთვრალესაც გააჩნია რამდენიმე ფაზა აქვს მაგ სიმთვრალეს და ვისთან თვრები იმასაც გააჩნია. ბევრი რამე მოგეთხოვება, როდესაც ბევრი ხალხი გიყურებს და აბა ოთხი კაცი და ჯექი თუ რამე მოგთხოვა. გუშინ წინ რო ვიჯექით. უცხო ხალხში ქეიფი გიყვართ? არა. არა. და არც ქეიფობთ. როგორ ნუ ქეიფობთ, მაგრამ არ თვრებთ. ხშირად ქეიფობთ უცხო ხალხში. რაღაცნაირად ისე ხარ დაკომპლექსებული უფრო რა ყველა რო შენ გიყურებს მერე. რას ჭამ, მერე ხო რას ჭამ, როგორ ჭამ, რას ამბობ, რო ეგ ძალიან გქუნავს ხოლმე. გქუნავს. თქვი სწორად. გ ქ გ გქუნავს. კი გეთხოვთ. გკრწალავთ. რა ვერ დასრულდა? ეს იბერიის გამწყიდება. ეს დასრულდება ივერიის გამწყინება? აა, მერე გამწყინება აღარ ექნება მაგას. სულ პროცესია. ხო. თავისთავად გამწყინდა მერე. არ თქვენს გვარს რომ ვიდეს ყველაფერი ძალიან კარგად. ხო. ბილწი სიტყვა მოკლედ ითქმის. რათაც იტყვის თუ ჭიათურელი. ჭიათურე შენი დედი სოფლის რა ვიცი. ჭიათურელი უფრო გრძნად იგინება თუ საჩხერელი? არ ვიცი, ჭიათურელები გრძნად იგინებიან და საჩხერელები დიდად არ მომისმენია გინება რო გითხრა. არ იგინებენ. განსხვავებულად იგინებიან რა. ჭიათურელი. აი თქვა დედის სოფელი რო ვახსენეთ ეხლა. ხო. ჭიათურელი თუ შეიგინა დედის სოფელი რა თუ უნდა შეაგინო და. ცენზურა გაქვთ? ნუ ტულს ვადებთ. ტულს ვადებთ. აი მაგალითად ჭიათურაში იციან ხოლმე მამამისი. შენ მოგიტყრამ დედის ბრუნება არ იცი რა. ს რო დაუმატოს ყველაფერი ლამდება, მაგრამ არ არსებობს არ. შენ მოგიტყრამ დედის ს დაუმატე, აბა ბოლოში ნახე რა გაი. დედის ს. სხვა წინადადება გამოდის რა. ვაფშე სხვა რაღაცა. როგორ ფიქრობთ, ცირკი მხიარულებაა? არა. არა. აი გააჩნია აი ის აი ახლა მე ბავშვობაში კი, რო ვერ აანალიზებ. ცხოველებს ახლა ჩვენ ვეგანები არ ვართ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც არ მისწორდება მაგ ბავშვობაში რაც მაგ ხა ჩამოვიდა ეს სადაც შეხედავართ. ის წინ იყო დიდი შაპიტო მე მგონი ხო? რაღაც ის იყო ჩამოსული და მათვებს კლავდნენ ორ ტყვევაში ზამთარში დათვი რაფერი გინდა გაძვრეს იმას ხო იმას აი 100ჯერ უნდა გადაარტყა რაღაც. აი ცუდი ზანახია ხავი არა. ხო, ნუ აწამებენ. ხო, ან გადარტყმული აქვს უკვე რო ძვრება გადარტყმის გარეშე და. მაგ წაელმა სხვა ჯობია დაკლა შეჭამა. ეს ოღონდ ის ნაწოლი მხარე არა. ხო, ეგ მაგას ხო. ნაწოლი მხარე არა. ნაწოლი მხარე ნაბეღია. ცირკში არ იქნება. უკუდო ამპარტავანზე ვინ გახსენდებათ? უკუდო და ალბათ ადამიანი იქნება უკუდო ამპარტავანი. კი, აბა უკუდი ბევრი, მაგრამ ვერ იტყვის. მე დავასე ჭიათურელი ხალხი ვართ, ჩვენ არ თამაშობთ. და ნემსის ქურდი და ნემსის ქურდი და აქლემის ქურდი ორივე ქურდია? ასე თქმული და. ასე არის ნათქვამი, მაგრამ ბევრი რამე ეს არ ასე. ხო, ქურდი ქურდია. განვიხილოთ. ქურდი ქურდია. ქურდი ქურდია არ არის. ჩემთვის არის. აი ჩემთვის ხელა აქლემი რომ მოკლოს. ხო, ქურდობა არის, ნემსს რო იღებ და იპარო, ხო ქურდობა არის. შეიძლება სად გინდა რომ გაიყარო ის. ხო, ეგ მახათი სხვა არის. მახათზე მოყვები რამე მიკითხარი. სადგისი. აი სადგისი რო ეკითხა, შენ სადგისი უფრო დიდია. ქურდი ქურდია. ცუდია. რეზინობანა გოგოების თამაშია? რეზინობანა ჭიათურაში არ თამაშია. ჩვენ არ გვითამაშია. რეზინობანა წრეში წრეში ბურთი. წრეში ბურთი კი. რეზინობანა ის არის რა, აი ეს რაღაცები უნდა იქნო. ხო, რა უნდა გადახდე. ჩვენთან არც გოგოები არ თამაშობდნენ? არ ვიცი, არ ვიცი. ჩვენ მე არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში. ჩვენთან თამაშობდნენ იმაზე, რა ქვია, ჭია კოკონობაზე გადახტომას. გამეგიდება ყოველთვის ეს. არ დროშობანა ფეხბურთი იყო ხოლმე ძირითადად ჩვენი გასართობი. გადახტომის დროს ჭია კოკონაში ჩავარდნილი ხართ? ფეხი ჩავარდნია. ფეხი ხო ჩვენ მთლიანად ღმერთმა დაგვიფაროს სწორედ. მაგრამ მინახავს რომ ჩავარდნილი. ჩვენთან ჭია კოკონება იცოდნენ, სადაც ჭიათურელებმა ყველაფერი ზედმეტად ესეთი ჩვენ სიყვარული, სიხარული რამე ასე ისე ყველაფერი. ჭია კოკონობაც. ბელაზის ბორბლებს რო დაალაგებენ. პირველი ბელაზის ბორბალი, რომელიც არის აი 20 დიამეტრის დაახლოებით და მერე ეს რაც მიყვება რა, კამაზი კასემსოთი, ანუ მერე კასემსოთი. ერთი კვირა იწვოდა. მერე კამაზი და მერე იყო ლავა ჩვეულებრივ ის მთელი ოჯახს. აი ხო გეუბნები, ორი დღე რო იწვოდა, მერე უკვე შეგეძლო ქვას რო ისვენე მეორე მხარეს ცეცხლი მიყვებოდა. მე მგონი ეგ უფრო აგვინძურებდა ჭიათურის აერს. კლდე არის საშევანოს კლდის ძირში ვანთებდით ხოლმე, გაშავებულია კლდე რო შეხედო. ზოგს მაგის გამო რომ სანთლები დაანთეს და ალბათ ლოცულობდნენ, მაგრამ ჭია კოკონება იყო. ბავშვობა როდის დამთავრდა? ჯერ ბავშვები ვართ ისევე, ჩემი აზრით. ბავშვობას ვიხარი ასე მეტი რაღაცა თუ დამთავრდება. არ ვამთავრებთ ჩვენ. ასაკობრივად შეიძლება. აი სადამშობლეები გვყავს, აი გავსემით ტიმ მეტად ალბათ. ხო, მე მგონი ბებია ბაბუა კიდე და. ბავშვობა ხო მაშინ მთავრდება, როცა ჩვენ ვამთავრებთ. ხო, არ უნდა დაამთავროთ, თორე. და გაცე ბავშვობიას მიასწერ ბევრ რაღაცას მერე. ბურთს რო ვხედავ, ძაღლებით მივდევ ისე. არ არის პრობლემა. რა ვერ მოასწარეთ? მე ფულტიან მანქანას. ხო, რა ვერ მოვასწარეთ? ბავშვობაში თუ ზოგადად? ზოგადად რას თვლით რომ ვერ მოასწარეთ, თუნდაც ბავშვობაში. არ, მეც არაფერი ისეთი რა, გული არაფერზე არ მწყდება ესე რომ ვთქვა. პრავის აღება ვერ მოვასწარეთ ჯერჯერობით. არავინ გააჩერებთ ბიჭო, ეს ჩვენი ბესიკა, ბესიკა. 90-იანების მერე ჭიათურაში რა შეიცვალა? ბევრი რამე შეიცვალა 90-იანების მერე. აზროვნებაც სავარაუდოდ. დამოკიდებულებები, აი კულტურის სახლში ვართ დღეს და კულტურის სახლის გარემო და შეიცვალა. და მადლობა კულტურის ცენტრს მასპინძლობისთვის, ბატონ ლევანს, სამყურეშვილს. აი ესეთი რაღაც ახალი საბაგი რო გვაქვს კიდე. ბევრი წასალანი, აი ურთიერთობები შეიცვალა კიდე სხვა მაშინ უფრო კარგი. ხო. გადაძახებები, აი ვინმეს გადაძახებაში არ უნდა დამჯდარიყავი რა, ვინ და ვინა შეიძლება. რა შენ ვინ გეუბნები? ხო, ეგ დამოკიდებულებები შეიცვალა ალბათ კი, უფრო ერთიანი და მთლიანი იყო. ალბათ, ხო, აზრი როგორც საქართველო ისე ჭიათურაც. დამოკიდებულებებში და ეხლა ალბათ შეიცვალა. ტუალეტში შესვლა დაუსწრიათ? კი, იგეც. ჯესტ კი, მაგაზე ვუჩხუბ. თოვლის ბაბუამ რა დაალომბარდა? თოვლის ბაბუამ რა დაალომბარდა? ირემი მეტიფასიანი რა ირემს მახილი თუ აქვს რაღაცა ვერცხლის ან აქროს. ირემს რა უნდა დაულომბარდო? ზარი შეიძლება ირემი. ირემი უნდა დაალომბარდო, ეგ მე ვიცი. ზეთაფონში კაი ადგილი. ბოიში. იყო და ეგ ხო სანტა კლაუსია, თოვლის ბაბუა? თოვლის ბაბუას რა აქვს რომ დაალომბარდო? ხურჯინი. ხურჯინი. არაფერს არ დაალომბარდება ყოველ შემთხვევაში. კენტის მერე ლუწი იცის? ესეთ. ჩვენ როგორც გვასწავლეს ეგრეა. კენტის მერეც კენტი იყოს თუ გვინდა. ჩვენზე არის. იცის, იცის, იცის. 5 7 9 დათონე და 8 5 5 2 5. უბნის ბუტკა სულ სღაფავს? ჩემთან აღარ არის, მაგრამ უბნის ბუტკები აი აღარ არსებობს ეგ. საერთოდ აღარ შეგხედლიათ არს? იმიტომ რომ უნდა კი, როგორ არა. აი ასტრას ვერ იყიდე ბიჭო, აი ფილმისთვის რო გვინდება რა, აი ეს რეკვიზიტად. თბილისში ხო არ არის. აქეთ კიდე შემხვედრია. სოფლებში აი ჩემთან მაგალითად ტერმინალით გადაიქცე და ნერვები გეშლება. რა ტერმინალს უნდა. მისიეზენი. დამთავრდა ურთიერთობა. დამთავრდა ურთიერთობა. ისე ერთი კიდე არის. გაჩნდილი ხარ ერთ შემოწიები არის. ბირჟა რა საიდუმლოს ინახავს? ბევრ საიდუმლოს ინახავს. ჭორს კიდე ბევრს ალბათ. კაია ბიჭო, ბიჭოს. ბირჟა უμπედის კაი. ბავშვობაში ნამდვილად კაი დიდი ბირჟები იყო და შემორჩა ისე ჭიათურაში ეს ბირჟა. არაფერს მაიწყებიან. კი, არ ვიცი. უბანში რო გამოხვალ დადგები ბირჟას ეძახიან. დააგინებ და აპრუთხებ არა ვეთქვათ ხო არა. აუ ყველაფერი იცის ბევრია შენ ხო, ეგრე. გოგო თუ შენ მოგეპარა რომელიც კარგად სწავლობს დამთავრებულია ყველაფერი. ბირჟა ოპტები. მგელი კრავთან მართალია? არც მტკუვანი არ არის ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ თავის თავთან ყოველ შემთხვევაში მართალია. მასი ასწავლეს იმ კაცს და კრავს დეინახავ ცოტა ყოჭლობს, კი კიდე შეჭამა. შკია შეურაცხყოფს ის წინაპრებს და ასე შემდეგ. ჭამს. კი, ყველას თავისი სიმართლე აქვს და მგელსაც მათ შორის, რა ვიცი. რა ქნას ალბათ. ვალჯოკი. აბეზარას როგორ ფიქრობთ, ჰქონდა მართვის მოწმობა? მე სულ მიგვირდა ხოლმე ბავშვობაში. ქალი როგორ ატარა, იმიტომ რომ არ დამინახია ხა მე ქალის საჭესად. პაპიროსი ცნობილი და ვაფშე კი როგორც. არ ქონდა მე მგონი. არ ამაზე არ იყო ადრე გაჩერებები და რაღაცები. ასე. აბეზარა მით უმეტეს ცნობილი ქალბატონი. მოაბეზრებდა თავს. ვინ გააჩერებდა? მოაბეზრებდა. სულ თვალი დადიოდა როდესაც. როჯერ ყოფილა მანქანას მიუყვანია სახლში. კარგი და ჩამოვარდებოდა. მაშინ მანქანის ტარება. მაგარი ყველა მანქანას ლუფტი ქონდა ეს დ დ დ დ ასე ესე რომ მიდიხარ. 20 ხო 21 ყავდა. ეგეთი გადაღებული ხო პაბედა. აა პაბედა. და ბიჭიკო გაცივდა? ბიჭიკო გათბობდნენ თუ გაცივდა. ისეთი სცენა. იყო ჩემთვარი. აუ მაგარი მეც ვიზავდი მოკლედ რაღაც ასწავლეს რა. ახალგაზრდობა ისე. რაღაც ჟოლობს რო დაინახავ და მერე რო გამოდი ბიჭიკო არის ყველაზე არ გამოვა და ეს რომ მამაკაცურია. ანუ ეგ უკვე გმირობად ითვლებოდა რა. არ გამოვალ. ბუზის საკრავი თუ გაქვთ ყდომიად? კი, მომკლეს. ბუზის საკრავი იყო ხელშეუხებელი. ჯერ ხო იმ თავზე ხელი არ მაგაზე ბუზი არ მოკლე რა ჯირა რა ხელს რომ მოკიდებ და რაღაც სხვაზე მე ფეხი რო არ კი, კი, გამთე ყველაფერი მეტა ხელს რას არ ვკიდებ რა, ესეთ მახთინი არის, რაზეც არ შეიძლება თქვა და კი, ყველაფერს ანაკუცებ და ხელიდან მივარდება რაღაცა. გამტკდომია და მომხდომია. როგორ ფიქრობთ, სლუკუნი საყვარლობაა? აუ, არ რა აჩნია რა აჩნია ვინ სლუკუნებს. ახ 170 კილო იმ კაცი რო სლუკ. ეგ საყვარლობა არის. ზეთახონში ვარ სადავარ. კაროჩე 230 კილო მაინც იქნებოდა ასე იყო ხეზე მიყუდებული, აქეთ ქონდა ფეხები და აქ ხელი და ჰიპიედო ძირის. ანანივით იყო ესე გაწვენ. და კაცს ვიკითხე მეექვსე სკოლას აი იმის სლუკუნი არაფრით არ იყო და მის მერე რაც მოყვა იმ სლუკუნს ეს არ არის საყვარლობა და გააჩნია იმ სლუკუნი. ეს სლუკუნებს გულიც შეიძლება დაგიწვეს პატარა ბავშვი წეისლუკუნებს რაღაცას. თუ კათ არ სლუკუნებს გულიც არ სლუკუნები იმდრილად. ბარე. კათ თუ არ მარტივი ხარ შენ კათ. ბებერი ხარისხს ქაც ქნავს? აბა რას იცავს? კი. ბებერი ხარ, ბებერი ხარ, მოსაღ იმათ არ ვაგიე მოსახარში. გამოცდილება არის იმ რქებში იმხელა რომ სადღაც მოხნავს უეჭველი და ხნავს ალბათ. უეჭველი. აი ეს რო ხო ის ყველა ვარსკვლავი ჩამოვარდება? ჩვარი მზე ჩვენ მაგას შეიძლება ეგრე ხო არ ჩამოვარდნილია უკვე ეს ვარსკვლავები და ჩვენ ვხედავთ ეხა უკვე. მატრიცაო თუ რას უძახ ხო კი. კი პირველად რომ ის დავინახე ვარსკვლავის ჩამოვარდნა მაგარი იყო. შემეშინდა მაგრაც აი ეს მესეგეთ. რისი შემეშინდა? რომ არ დაგვეცეს აი იმიტომ რომ სულ პირველად დავინახე ბავშვი ვიყავი და ეს ნაძვებია ჩემს შეყოლ ესე მგონი დაგვიწეკ და მაგარი სანახაობაა. მაგარი აი ულამაზესი ვარსკვლავები რაღაცა მოწყდა ბიჭო და მე აი არ ვიცი ძალიან შემეშინდა. ჩაის სვამ თუ ხრიპავთ? მე ჩაის არ ვსვამ, არ მიყვარს მე ვსვამ. მაგრამ ვსვამ. არ ვრხვრიპავ, ხრეპვა არ მიყვარს არც. ძალიან ნერვოზია ოჯახში არა ესე. ნუ ხრიპავ. მე ეს ბავშვებზე რომ ეს ყავს არ მიყვარს მეც, აი ვინმე თუ ჩემ გვერდზე რამე ხრიპავს. მეც არ მიყვარს. ეს. მე თვითონაც არ ვრხვრიპავ. აი ესე გადაასხამ მეორე ჯიქაში, მერე იმას რაღაცივე ისე გადმოასხა და არ ძლება ხრეპვა ჩვეულებრივ შეიძლება ძალიან. და რძის ფხვნილი სასაზე მიკრობიათ? არც ესაც არ ვსვამ. კი, მე არ მიკრობია. იყო ხოლმე ცხვრის ღრძის. მდგი. ალბათ მიმკრობია. სასაბერჯე გამიწვია კიდე რა. მე ვგიჟდებოდი რძის ფხვნილზე, აი მას სულ მაგით ვიყავი დატანჯული. კარგად უნდა გახსნა ესე იგი, ხო? არა, პირდაპირ ჭამდი. აა, პირდაპირ ჭამდი. აი, შენი პრობლემა არის. ეს ცოტა სხვა თაობა არის. ჩემთვის რძე არ იყო, არ ვიცოდი. ძილის დროს შუქი მოსულა? კი, მოსულა კი და გაგვიღვიძე. გაგვიღვიძე და ახლა გაგვიღვიძე ყველაფერი მაშინ ირთვება დრელი რა რამე სტანოკი ბაბუა ჩემს. ყვირილას რა აყვირებს? ესეთი ხუმრობა არის, საჩხერეს რო გამეივლის იყვირებს აპარასის. ეგ არ ვიცოდი. კარგი. თქვენი აზრით ასე მაგიტო ყვირის? ბევრი რამე იმალებს. ბევრი რამე აქვს ნანახი ალბათ და აყვირებს. რამდენი ნაღავი ვერ დაუგები. რა საგდებ დედე და აი ჩვენთან მოდაში იყო რა ეს პირი ნაგვის გადაგდება და ადრე კი და ეხლა აი აღარ არის. ნაგვის ყუთიც ყოფილა. შეიძლება მარგანეციც აყვირებს. რო რეცხავენ, არ ვიცი. ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს. კაი ამბავი იქნება. სიმართლე თუ მოქმედება? სიმართლე. სიმართლეც და მოქმედებაც, რა ვიცი. ხო, მოქმედებაც აუცილებელია. მოქმედება აუცილებელია. სიმართლეც აუცილებელია. შენი სიმართლე არავის არ უნდა ვიცი. აი სიმართლით რომ მოქმედებ, მერე საერთოდ. ახლა მე ვიმოქმედო თუ შენ იმოქმედე? აუ ეგ არის კაი კითხვა. არა, მე უბრალოდ თამაშს გეთამაშებით, რთულად წახვევით. სიმართლე თუ მოქმედება? ჩვენ მასაც რთულად წავდივართ. ო, მარტივ არ. ვერ ვირჩევთ. სიმართლეც და მოქმედებას ნამდვილად მაგრამ მაინც კითხვას გააჩნია. გააჩნია კიდე ხო აი ვინ გეთამაშება? მე გეთამაშები, თქვენ რომელსაც აირჩევთ იმას სიმართლეც მაშინ შეგიძლიათ დამისვათ ერთი კითხვა. კარგი სტუმრები ვართ. ძალიან. ძალიან კარგი. კარგი ხართ. ძალიან მიხარია რომ ხართ ჩვენი სტუმრები მართლა. უღრმესი მადლობა ჩვენს მითხრა. მოეჯობია სიცივეში. იმედი მქონდა. არ ბუქნები არ აჭმა. საბაგიროს ხელოსანი ისე მთვრალია? საბაგირო ზეინკალი ქვია მაგას. ბიჭო, ფრანგები აკეთებდნენ ეხა ამას, ამ საბაგიროს და იმედია არ იყვნენ მთვრალები თუ არა. მაგათ რა გათხრობა უნდა. რა, ერთი ჯიკა ზეინკალი მთელი დღე განციელე. მთვრალი უნდა იყოს აბა ემ სიმაღლეზე რა ეს. ხის მომტენო არ დაждეთ. მთვრალიც ჩემი მტერიები და იქა, მაგრამ იმედია ზომიერად ნასვამია. ხო, ქუდი ყველა თავს ერგება? არჩეულად მიდიხარ კითხავთ. ხო, აი ქუდი ყველა თავს ერგება. რა შენ სად ხარ ჩასული? კასკა არ ერგება. კასკაც ერგება. ახლა უშვებ. გააცნია, არის კალაბოკა ხალხი ხო არის? თავსაც გააცნია და ქუდსაც გააცნია მოკლედ. რა. რიჯგვინა, ის არის XL, 2XL, რიჯგვინა. ფორა. მაგიდო გვაქვს ფაფანახი იმელებს, ნო. ხო. მოუშვებ, დიდი თავით უგავ, ხო. არ არის პრობლემა. კარგი, და ბოლო კითხვა. დასასრული დასაწყისია? ახლის კი. ჩვენ მქონდა ყოველთვის ეგრე არ არის. ჩვენ მქონდა ეგეთი რაღაცა კონცერტზე ქოჩესა. დასასრული არა, შემოდგომის გაზაფხული. დასასრული ყოველთვის დასაწყისია ძმაო, აუცილებლად კი. და უკეთესი ეპიზოდების დასაწყისი ყოფილიყოს ამ გადაცემის დასასრული ძმაო, ვისურვებთ ამას. თქვენ რას აპირებთ მართლა ეხა აგრძელებთ? მე მივიდივარ ჯერ ღორის დაკვრაში, მერე ზურიკოსზე. დაპატიჟებულები არ არის მოდის. ღორის დაკვრაში არ მომყვევათ, არ ვიცი რატო არ მოდის. ბევრი ვნახე და აღარ გინდა. აღარ. და კეთილები რას აპირებთ? კეთილები გაგრძელებას, მოძრაობას, სიმართლესაც და მოქმედებას. განვითარებას. ბევრ კარგ რამეს. ვნახოთ 20 ახალ პროექტებსაც მათ შორის. ვნახოთ. ძალიან დიდი მადლობა. და ძალიან მიხარია პირველ რიგში რომ ჭიათურაში შევხვდით ერთმანეთს და წარმატებები. ასევე წარმატებები რედაქციას ჩვენსაც და იმ ბევრ. ეგ არის. ბრავო, ბრავო, ბრავო. ძალიან კარგი, მიხარია თუ დაგეხმაროთ. გაგისწორდა. კი, კაი ფორმატია ძალიან. მალე მოვრჩით, კაი.